დღევანდელი დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის, იმიტომ რომ ძალიან მიხარია, რომ ამ ფანტასტიკურ მუზეუმში იქნება ჩემი გამოფენა პერსონალური რიგით მეხუთე და ძალიან დიდი მადლობა მითხა გადავხადო ამ მუზეუმის გუნდს, იმიტომ რომ მათი ინიციატივით მოხდა ეს ყველაფერი. ეს არის რიგით მეხუთე პერსონალური გამოფენა. პრინციპში მე არ ვცვლი თემატიკას, ისევ მიყვები ძველ ხას, ანუ ეს არის ძველი აღმოსავლეთი და ევროპა. ტექნიკა არის შერეული, ჩემი გამოგონილია, ეს არის ტუში, აკვარელი, ფანქარი, ოქრო, ვერცხლი. ფონს ვიყენებ შავს, როგორც ფიროსმანი იყენებდა, ან ბიზანტიაში იყენებდა.